ქრისტიან-დემოკრატები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის პენსიის გაზრდას ითხოვენ დღეს მაგდა ანიკაშვილი ბათუმის ოფისში ინვალიდებს შეხვდა და მათ ჯანდაცვის პროგრამები და საკუთარი ინიციატივები გააცნო. ერთ-ერთი ინიციატივა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისთვის შეღავათების დანიშვნის აუცილებლობაა. ჩვენ მიგვაჩნია, რომ საპენსიო უზრუნველყოფა უნდა იყოს გაცილებით უფრო მეტი, განსაკუთრებით საუბარი არის მეორე ჯგუფზე და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებზე, იმიტომ რომ იცით, რომ სულ ცოტა ხნის წინ ფაქტობრივად საპენსიო რეფორმა განხორციელდა, მაგრამ აი ამ ორ ჯგუფს არ შეხებია საპენსიო მატება, ერთი ლარით კი არ გაზრდილა მათი პენსია. დღეს ახალგაზრდული პოლიტიკური დებატების გამარჯვებულები გამოავლინეს პროექტის საუკეთესო მონაწილედ ქრისტიან-დემოკრატული მოძრაობის ახალგაზრდული ფრთადასახელდა. ეს არის ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოსა და საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ დაფინანსებული პროექტი, რომელშიც წელს 12 პარტიის ახალგაზრდული მოძრაობა მონაწილეობდა. ისინი ერთმანეთს შორის დებატებს მართავდნენ. პროგრამის მიზანი ახალგაზრდა ლიდერების მხარდაჭერა და პარტიებს შორის კონსტრუქციული დიალოგის ხელშეწყობა. გამარჯვებული გუნდი დღეს ჯონ ბასმა დააჯილდოვა. Sponsored by the embassy implemented სურს მიულოცო ამ წლის გამარჯვებულებს ეს განხავთ პროექტი რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა ახორციელებს აი რა არის მეშვეობით ეს განხავთ ხელშეწყობა დებატების განვითარებისა ასევე პოლიტიკური პარტიის პოლიტიკური კონკურენციის ხელშეწყობა ძალიან ვამაყობ ჩვენი ახალგაზრდული ორგანიზაციით ხუმრობა საქმე ხო არ არის ზედიზედ მეორე გამარჯვება ეს უკვე ყოლა ხდება რომ შემთხვევითობა აღარ არის არამედ უკვე კანონზომიერება ძალიან გამიხარდება და დარწმუნებული ვარ იმაში რომ ქრისტიან-დემოკრატიული ორგანიზაციის ახალგაზრდული ფრთა ყოველთვის იქნება ფავორიტი. ეს გამარჯობა დამსახურებული იყო სწორედ იმის, რომ ჩვენ გუნდურად ერთობლივად ძალიან მიზანმიმართულად და თავდაუზოგავად მუშაობდით.